ეთერში გადაცემა სახალხო კონტროლი, მე ვარ ჟურნალისტი ლიზა ვადეჩკორია. ჩემს უკან აჭარის წყალია და რა თქმა უნდა თამარის ხიდი. ულამაზესი ადგილები აჭარაში, მაგრამ პირველ რიგში საქმე. დღეს ჩვენ გავიარეთ ხელვაჩაური, ვნახეთ საბანკეტო დარბაზი, სადაც ძალიან ცუდი სიტუაცია იყო და ძალიან კარგი გახდა. ასევე ჩამოვედით მახუცეთში და დავათვალიერეთ აქაური კვების ობიექტები. ეს ვინა? ეს ვინა? ეს ვინა? არის რა, დაუკნაღა ერთსალი გამოჩნდა. რა უნდა? აი ამდენი საქმე ჩაგეყარათ წყალში ერთმა ტარაკანამ. ბუნებაში მოდის ნიავი, ყველაფერს ანიავებს, არანაირი ცუდი სუნი აქ არ დადგება. იმიტომ რომ არსებობს ესეთი ვენტილაცია. სამ დღეს კი არა, 6 საათი აქვს ბატონო შენახვისვად. როდესაც აი 100 არის გაზავებული. ო, მან მე ვერ შევალ. სუნია იმისთანა ვერ შევალ. არ მინდა იმის ნახვა, მიხვდი უკვე ძალიან ცუდია. მოკლედ ტუალეტში აქ ჯერჯერობით არ შეგვიდი. ძალიან კარგი. ანუ მუშაობა იცით და სწორათაც მუშაობთ. წარმატებას გისურვებთ, ესევე გააგრძელეთ. ხელვაჩაურის ბოლოში ფრიდონ ხალვაში 374 ნომერში არის რესტორანი და საბანკეტო დარბაზი Green Palace. თუმცა უმრავლესობისთვის ალბათ მაინც როგორც ნაძვებია ცნობილი. ადრე ნაძვები იყო, ახლა პალასი გახდა. ეს არის ხორცის და თევზის დასამუშავებელი ადგილი, ხო? აქ მუშავდება. ანუ ეს არის სამწვადე. მაყალი აქ არის და ასევე აქ ხდება ცუნი რო არ დადგეს. ძალიან ლოგიკური და სწორიც არის. აი აქ რო იდოს ხორცი და ქვევი წდებოდეს, უფრო კარგია და მაცივარში უნდა იდოს. ასე გალღომა არასწორია. ერთი. მაგრამ არაუშავს, უკვე გამშრალი დასუფთავებულია, დაჭრილია. წვრი ახლა ამ იაში. გამოცვალე. გამოცვალე, გადააგდე, გამოცვალე. კი. რაც გადასაგდებია, გადასაგდებია. კედლები ჩამოფერთხეთ, აქ სიგარეც ნუ ეწევით, თორე გავგიჟდები, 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 გავგიჟდები. რატო ეწევით? ნახეთ რამდენი ნამწვი. ანუ თქვენ ეწევით და მე იმ ხელებით აგძელებ საჭმლის კეთებას. დაუშვებელია, გამორიცხულია, გამორიცხეთ და არ გააკეთოთ. დანარჩენი ნუ რაღაც რაღაცები არის შესაკეთებელი, გასასუფთავებელია ყველა ვარიანტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც წინსულას უყურებ. აჰა. გამარჯობათ ქალბატონებომ, გამარჯობათ. ნუ კედლები მაშინაც ასე ქონდათ მოპირკეთებული. ჭერი გაკეთებულია, მოწესრიგებულია. უჟანგავები არის, ახალი გასკურა გაქვს შეძენილი და მომწონს. ნუ ეხა იმისთვის გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოწესრიგებულია, გასუფთავებულია და სუფთა არის და პრეტენზია არ მაქვს. ეხა თუ არის დეფორმირებული, ეს არ არის დანაშაული, გატეხილი არ არის და რისკი არ არსებობს. არანაირი პრეტენზია არ არის. ქვაბი სუფთა არის, კი ბატონო. ძალიან ბევრი უჟანგავია, სხვათაშორის აქ აი ძალიან ბევრი ტარაკანი იყო და ძალიან ბევრი პრობლემა იყო და დღეს ვუყურებ, რომ აი ძალიან ბევრი რამე არის მოწესრიგებული და იმედია ასევე ჩავამთავრებთ შვიდობიანად. მე მიხარია, როდესაც ობიექტები სწორდებიან. ეზო უკვე მომწონს, ნახეთ როგორი მოწესრიგებული, გალამაზებული ეზოა. ფარშავანგები, ფრინველები. უკაცრავ, ჩვენ ნაძვები ვიცოდით და აღც Green Palace-ში მოხდით, რატო? იმიტომ რომ უფრო გვინდა რომ მე უკეთესი სახე მივცეთ. შეიძლება ნაძვები იყო დრო რომ ეს რაღაც არ ქონდა, აი რეპუტაცია შელახული ჰქონდა და გადავარქვეთ Green Palace-ში, მაგრამ დღესდღეობით მაინც ყოველივე ადამიანი იცნობს როგორც ნაძვები. მომხმარებელი მაინც Green Palace-ია როგორც ნაძვები ისე მოდიან. გასაგები. Ну, ეს კარგია რომ გაითვალისწინეთ ის რომ ნაძვები ნამდვილად ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო, იმიტომ რომ ჩვენ რო ვიყავით აქ. პირველად მაშინ ეს იყო ტარაკნების სამეფო. არ იყო ნამდვილად კარგი. გარემო სამზარეულოში ხდებოდა საშინელება, მაგრამ როგორც გავიგეთ, სიტუაცია მკვეთრად გამოსწორდა. მადონა კოიძე და მადონა ზოიძე ერთასოში არის განსხვავება, ვნახოთ. ეს პერსონალი მაშაკირებენ ხოლმე. შაშაყიროა მადონა კოიძეობა. მაშინ ვიყავი. კი, ვიყავი. ნახეთ, მაცივრების სუფთა არის, მაგრამ სად არის სტიკერები? სტიკერები.
სტიკერები დაგვავის. გვიან დავამუშავებ. კარგი. კარგი. კარგი, კარგი, კარგი. ანუ სტიკერები აუცილებელია, რომ ვადები იყოს. კი. ვადები რომ იყოს აუცილებელია. კულერები გაწმინდეთ. აქაც იგივე მდგომარეობა. ანუ პროდუქცია გვაქვს, მოთავსებული გვაქვს ყველაფერი. შეძლების დაგვარად დაცულია, ორ მაგათ არის უზრუნველყოფა გაკეთებული და ეს რა თქმა უნდა მომწონს, მაგრამ არ მომწონს რა. არ მომწონს ის, რომ აბსოლუტურად არსად არ გიდევთ ვადები. ცეზარის ფილი, ახლა წამიკითხეთ ამის ვადა, მოდით. თქვენ თვითონ წაიკითხეთ. პირველი მაისი და ეს როდის არის გამოშვებული და გაყინული? ეს ერთი კონტეინერიდან, ანუ დიდი ბლოკიდან დაჭერითა გან. ხო, 10 კილო, აი იმას რო ეტიკეტი ქონდა. ის ხო არ არის პირველ რიგში. მაგრამ მქონდეს მე მგონი რომ შევალთ განახეთ. არა, მაგის მასწავლე შეიქიდან ყველა იმ მომიტანე უმითხეს. ხო, ამიტომ ნახეთ ბატონო. ფასბა ისე მითხრა. აი ნახეთ ბატონო, კი ბატონო, ნახეთ, ანუ იმ ყუთზე რაცა წერია. აი ის უნდა გადაიტანოთ ამას. კი ბატონო. იმიტომ რომ ამის ვადა ეს კი არ არის, ის არის, რაც მწარმოებელმა მიანიჭა. ამის თქმას ვთილობ ამდენი ხარ. დავაპაკეთე ის არ დავაწერო, ხო? ისიც დააწერეთ, ოღონ ეს აუცილებლად ფილესაც გახსენით, გამოხსენით, მისი შენახვის ვადა არის ყუთზე მითითებული. აქედან აქამდე, ვсё. როდის გახსენით მაგას, თუ კი ალგალღობთ, ნიშნულობა არ აქვს და თუ კი გაალღობთ, საერთოდ არ უნდა ამუშაოთ. შეგიძლიათ გამიხსნათ, ჩამახედეთ შეგ. და ისიც რომ მოდიან, ისე უცებ უნდათ და ვეუბნებით, თავაზობთ, გვაქვს მომზადებული, რომელი გირჩევნია? არა, მე რატომ ნახე ხარ, რატო გაგახსნევინეთ, იცი? ეს არის ხო? საქონლის ხორცი. საქონლის ხორცი, მაგრამ ზევიდან არის ბულგარული მოყრილი, ხო? ბულგარული და წითელი მწვანე და ხახუშია ჩაშუშული. ჩაშუშული, კი ბატონო, კი ბატონო. ანუ მე რას რა დავწმუნდ, იცით, რომ მაგიდიდან ახებული არ არის დაბრუნებული. კი. მაგაში დავწმუნდ. ეს არის ეს არის ფარში. ფარში მომზადებული. ფარში მომზადებული როდინდელია. აი თარიღი ეწერება. 805. რამდენი აქვს შენახვის ვადა? ამას ფაქტობრივად ოდესაც იქნება მინიმუმ 60 დღე მაინც იქნება. მუხარშულს, შეკმაზულს. და ხო ეს არ გუჩნდება. ხო, მაგრამ ეს ნახეთ, აი ეს ჩემთვის რას ნიშნავს, იცით? აი ეს რო არ მოძრაობს. ეს ნიშნავს, რომ რამოდენიმეჯერ არის გამღვალი და გაყინული. არა, ასეთ რამე არ. მაგაზია მე ვარ. შემოდი შეკვეთა, ვიღებ პირდაპირ ციხეში ვამზადებ, ეცებში. ეს თუ არ გაარღვეთ, როგორ გადაანაწილებთ? ხო, მაგრამ აი ამ ხელა რაოდენობას, აი იქ არ მაქვს პრეტენზია, იქ არ დამისვამს ეს კითხვა, მაგრამ აქ ისვამ. აქ ეს გამოვასრულოთ არ შეიძლება. ნახეთ, ნახეთ როგორ არის, ასე ერთად რო გაქვთ ამას თქვენ რო შემდეგ გეგში გაალღობთ და შემდეგ ისევ გაყინავთ, ეს არ შეიძლება. ასე პირდაპირ ვერ დააფასოვებთ, ამიტომ რომ ეს რო თქვენ ამას არ ალღობთ, ტყუილია. არ მინდა ტყუილი, არ კადროთ და არც მე არ კადრებთ, ხო? შევდივართ ნაძვებში უკაცრავად, გრინ პალაში, სულ მინდა რომ ნაძვები ვახსენო. სარკე, აი ესეთი ხელოვნური მცენარეებია. მოდით ნახოთ დარბაზი. დიდი დარბაზია. სტანდარტული ნაკრები, მეთლახი, დიდი ჭაღი, ბევრი მაგიდა. ახალი გადასაფარებელი, ჭურჭელიც აშკარად ახალია, ესეთი თეფშები არისო. ძალიან კარგი, აბა ნახოთ, აბა ეხლა სახალხო კონტროლი ამოწმებს ფუჟერებს, თეფშებს, ჭურჭელს, სუფთა ნამდვილად. აბსოლუტურად მოულოდნელი იყო ჩვენი მოსვლა. იცოდით რომ მოვიდოდით? არა, ჩვენ ხო არასოდეს არავის არ ვაფ არავითარ შემთხვევაში და სხვათაშორის მე ბევრჯერ აღვნიშნე და კიდევ ვხსნი რომ მე ყოველთვის თქვენი გადაცემა მომწონს და ეს არის ერთადერთი თქვენი გადაცემა არის ჭვის სწავლების არავითარი რამე კონტროლი. უმიტომ რომ ყოველას უნდა რომ იყოს კარგი კერცი, იყოს კარგი მომსახურება, იყოს კარგი როგორც საქმე შეიძლება ისე უნდა იყოს. ძალიან კარგი, აი ეს აბსოლუტურად სწორი მიდგომაა მენეჯმენტის მხრიდან. მე ისე ვფიქრობ, რომ მართლაც და უბრალოდ დასკვნა უნდა გამოიტანო. გააქვს შენიშნები, არის კრიტიკა, შესაბამისად გამოასწორე და შემდეგ მოვალთ და აგერ უკვე გამოსწორებულს ვაჩვენებთ. ჩვენ გვაინტერესებდა, სიმართლე გითხრა, წერილი არ მოქსლია ამ საბანკეტო დარბაზის შესახე, უბრალოდ გვაინტერესებდა, რომ აი მაშინ რო ვიყავი და ცუდი იყო თუ გამოასწორს. ფაქტი სახეზია. ეს ვინა? ეს ვინა? მოხდა ერთ წალი. ეს ვინა?
Ari, da, da ukna da ისალი გამოჩნდა. Da unda kna. Arabi. Teba, da am khala rezidentsa ისალი გამოჩნდა გამოვასწორებ. Ha, სადაც. Ha, რავის. ძალიან წუხარ. ძალიან წუხარ. Ხო, იცით რა, ძირითადად, აი მე გეტყვით, ხა საიდან შეიძლება გამოჩენილიყო. მე გეტყვით. აი აქვე არის პასუხი. აი პასუხი არის ბოსტნეული. როდესაც გარედან შემოგაგდ ბოსტნეული, უნდა გახსნათ გარეთ, უნდა ქონდეთ სანიტარული ზონა, გარეთ უნდა გახსნათ, დარწმუნდეთ, რომ წერებისგან არის თავისუფალი და შემდეგ შემოიტანეთ ობიექტზე. ეხა ნახეთ, აი ამდენი საქმე ჩაგეყარათ წყალში ერთმა ტარაკანამ. იმედია, რომ გამოასწორებ. წარმატებები, მიხარია, რომ ზრუნავთ მომხარებელზე. ყველაფერი აბსოლუტურად ამის იმასაც არაფერი არ უნდა. ესეც დამისუფთავეთ. სამზარეულოა და უნდა იყოს ტრაპებიც მოწესრიგებული და შესაბამისი ხუფი დააგეთ. ბოლო შტრიხი ვათვალიერებთ გრინ პალასის საპირფარეშოს. ესეც გარემონტებულია. ახალი ნიჟარები და ონკანია, ხო? მე როგორც მივხვდი, ძალიან კარგი, ძალიან მომწონს. რო გაკეთებულია, ესეც ახალია, ხო, გამოცვლილია. აბა, აქ რა ხდება? აჰა, თბილი ხაერი. აქ არის ნამდვილად თხევადი საპონი. წყალი მოდის. ჩანს, რომ ნაფიქრია, ანუ მენეჯმენტი ფიქრობდა, როგორ გაელამაზებინა ეს ადგილი, რესტორანი, საბანკეტო დარბაზი და ნამდვილად გამოსწორებულია, არ ვიცი, 90%-ით ნამდვილად, მაგრამ აი რაც ხდება სამზარეულოში, თქვენ უკვე მადონა კოიძის რეპორტაჟში ნახავთ. აქაც ნახეთ სრულიად ახალი უნიტაზებია. მინდა რომ შეგაქოთ, ნამდვილად ჩადებულია შრომა, ფინანსები და გამოსწორებულია. სასიამოვნოდ გაკვირვებული ვარ, გრინ პალასი ყოფილი ნაძვები, ეხლა ნამდვილად უკვე ის ადგილია, სადაც თქვენ თამამად შეგიძლიათ მოხვიდეთ. ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი გადაცემა, რომ ჩვენ საქართველოში დავდოთ ნამდვილი ევროპული ხარისხი. მახუნცეთში ვართ. კარგი ამინდი, ულამაზესი ხედები. აი ნახეთ, მოძრაობს. ეს ალბათ ზიპლაინია, მე ესე ვფიქრობ, თუმცა აქვე არიან ბიჭები, რომელიც სთავაზობენ ტურისტებს რაფტინგს. ძირითადად აქ ტურისტები ჩამოდიან იმისთვის, რომ ნახონ ულამაზესი მახუნცეთის ჩანჩქერი, მაგრამ ჩვენ სულ სხვა დავალება გვაქვს. აი ამ კაფეში უნდა შევიდეთ, კაფე ბარი მოსე. სუვენირები. სამწუხაროდ არ არის მახუნცეთის არცერთი სუვენირი, ყველა არის ბათუმი. იცით რა არის? აუცილებელია მახუნცეთიც შეიქმნას. რატომ არა? კონდეს ტურის სუვენირი მახუნცეთის ჩანჩქერის ხედებით ან თამარ მეფის ხიდის გამოსახულებით. აქ არიან ტურისტები, უცხოელები, რომლებიც ჩამოდიან ჩვენს ხინკალს მიირთმევენ და მოსეთ. It's good. Yes, საუდი არაბეთიდან არიან ტურისტები. ძალიან სასიამოვნო, იგოგოებს ხედავთ ჩვენ. ასევე ტურისტები გემრიელად მიირთმევენ ხაჭაპურებს, ხინკალს, როგორ მიხარია, როდესაც ხედავ გაღიმებულ სახეებს. პირველი რასაც უყურებ ის, რომ გასქურები არის იდეალური სუფთა და გამწოვიც არის სუფთა. ნახეთ, გამწოვიც სუფთაა. იატაკი არის მოწესრიგებული, კედლები მოწესრიგებულია, ჭერიც მოწესრიგებულია. მოწესრიგებულია ასევე ზედაპირები. სიმართლე გითხრათ, მე სიამოვნა რომ ნახე ქალაქიდან ესე მოცილებით ესეთი მოწესრიგებული ობიექტი. ძალიან კარგია, რომ ობიექტს უვლიან. მაცივარს რაც შეეხება, მაცივარიც არის სუფთა. ერთადერთი რაც არ არის დასტიკერება, ეს რა არის? ეს რა არის? ეს არის ნევრის სოუსი. რაზე გამოიყენებ? რაზე? თხემლის ადგილზე ფთხოვენ ობიექტებს. ეს არის სოუსი, რომელიც ძალიან გემრიელია და ნივრის სოუსი. Ну, вода აქვს, დაწერილია, უღო რამდენი აქვს შენახვის вода ვერ გეტყვით. ამაში რა გიდაგთ? აქში გვიდებს ჩიქიმა. როდინდელია? დღევანდელია ჩემთან.
გუშინდელია. ახლებს ვაკეთებ. ეს არის ერთჯერადი კონტეინერი და ერთჯერად კონტეინერში იყოს მოთავსებული სხვადასხვა კერძი და უშვებელია. ეს რა საუსია? საუსი არ არის, ეს გატარებული ნიგოზი გვაქვს, ხო? გატარებული ნიგოზი. ეს ბაჟე, ხო? ეს ბაჟი არ არის, ეს არის რა ქვია? სამარცხოვანი სახე. არა, ხარჩო, ხუთსუბ ხარჩო. სუბხარჩო, როდინდელია? 20. ხალები გვაქვს ფულაფები. სალათებია. ცეზარი 15 ლარი ღირს აქვს, ნიგზიანი, ბადრიჯანი 10 ლარი. ძალიან სიმპატიურად გამოიყურება სურათზე. კერძი, ალბათ გემრილიც არის, არის თევზი, იმიტომ რომ აქვე არის მდინარე აჭარის წყალი და აინახეთ როგორი პატარა ჩანჩქერი, შადრევანი და შიგნით თევზებია, ნახეთ ამაოში. აი რა გითხრათ, ეს არის ჩვეულებრივი სახლი, აი აქ კერძო სახლია და შემდეგ მიაშენეს აქ სამზარეულოა, აქაც და აი ესეთი ღია ტერასა ტურისტებისთვის და ზოგადად ჩამოსული სტუმრებისთვის. არის დახურული სივრცეც, აი აქ რაცა კუპეს დამაგვარი პატარა ოთახია ბუხრით. ცივამინში ალბათ ძალიან სასიამოვნო სიმყუდროვეა, იმიტომ რომ აქ ცეცხლი გიზგიზებს და აი ეს ძველი ჭურჭელი, ნახეთ დოქები, ქვაბები, კეცები, ქვევრები, სამავარიც კი არის. დაბალი ჭერი, მაგრამ აი ესეთი სანათებია ძალიან ორიგინალური. აბა, მადონას თუ სამზარეულოც მოეწონა, მაშინ რაღაცა დადებითი შეფასება მივცეთ ამ მოსეკაფეს. ხოლმე ესეთ თავია აუცილებლად, ჩვენის უსაფრთხოება დახურეთ. კი ბატონო, ღუმელი რომელს ამუშავებთ? ამ ღუმელს ამუშავებთ ორივეს. ორივეს ამუშავებთ. მოდი შევიხედოთ, ტაფებიც მოწესრიგებულია. ტაფებიც სუფთა და კარგია. საერთო ჯამში რა ვიცი, კარგი მდგომარეობაა, ცუდი მდგომარეობა ნამდვილად არ არის. მდგომარეობა კარგია, ცხელი წყალი არის ობიექტზე, უჟანგავი არის, მაგიდა მოწესრიგებულია, ერთადერთი აი ესე არ უნდა იყოს, აი ცოცხები და აყრილი და დასალაგებელი ინვენტარი ცალკე უნდა იყოს და აი ესეთი დამტრეული რაღაცები გაიტანეთ ობიექტები. არა, როდესაც ამოტყდება, ოჯახში არ შეიძლება მაგის ხმარა და მით უმეტეს ობიექტზე, სადაც აი მოხარებლისთვის აკეთებ საჭმას. ყოველ შემთხვევაში, რასაც მე უყურებ, ძალიან კვაყოფილი ვარ და ვხედავ, რომ უყურებთ ობიექტს და მომხარებელი თქვენთვის არ არის სულ ერთი და ზრუნავთ მომხარებელზე, ოღონ ახლა მაინტერესებს მაცივრები სადაც პროდუქციას. ეს ერთი მაცივარი გაქვთ? ერთი მაცივარი გაგიჭერდებათ მუშაობა? მარაგი. ველოდებით, ველოდებით. ახალი გახსნილები ხართ? ხო, ახალი. ეს რა არის? ეს არის ამაში ხორცი. ასე მწვალობთ, ვაკეთებთ ახლებს, კმაყოფილი რომ ხავდეთ. აი ის რა არის? ეს არის ჩემო კარგო, აქში და გვაქვს. ხორცის ხორცი არის. ესეც მოხარშული? კი, ხო, მოხარშული, აღონ გუშინდელი. ეს რა არის? ეს არის თათამი. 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 კათამი შემწვარია? არა, არა. ისე მთლიანი კათმები გვაქვს. ასე სოფლიდან ღებულობთ მაგ კათმებსაც და ასე ვამზადეთ, ვაფასოვებთ და რომ დაგჭირდება ხარშავ ჩქმერულისთვის, ბულიონის. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. მაგრამ ეს მაცივარი ამჟამად ერთი არ ყოფნის და ველოდები. ძალიან კარგი. ანუ მუშაობა იცით და სწორათაც მუშაობთ. წარმატებას გისურვებთ, ესევე გააგრძელებთ. აი color white რო დავინახე. ხო, და ნახაზეც. მიიხვდი რომ რაღაც ახალი უნიტაზებია, ხო? უნდა გამოცვალოთ? ეხლა ძველია და ცუდია? ცუდია, მაგას არ ვამბობ. ეს იქნება ახალი ტუალეტები, აი აქ იქნება. ძალიან კარგი რომ ახალი იქნება. ო, მანდ მე ვერ შევალ. სუნია იმისთანა ვერ შევალ. არ მინდა იმის ნახვა, მიხვდი უკვე ძალიან ცუდია. მოგეთ ტუალეტში აქ ჯერჯერობით არ შეხვიდეთ, დაელოდეთ აი თეთრი color white რო აწერია, აი თეთრ უნიტაზებს დაამონტაჟებენ და მე უკვე შეგიძლიათ ამ კაფეში ტუალეტში. დავეცი. ხო, ბევრი შედის და არა, შედის, არ შედის, წყალი უნდა იყოს, რო ჩაირეცხოს. მოკლედ ძიმე ვითარება. მანდ მე ვერ შევალ ახლა.
მოგეთ რო ჩამოვალ მახუნცეში დაველოდები აქ რო გარემო წდება ყველაფერი. აი ესეთი იყო კაფე მოსე. მოსე თქვენი მეუღლეა. სად არის მოსე? ახლა ქალაქშია გასული მეტლახის 60-დან არის. ძალიან კარგი, ძალიან კარგია რო არემონტებთ, აკეთებთ, ალამაზებთ, იმიტომ რომ აი ეს კაფეც აჭარის სახეა, ჩვენი ქვეყნის სახეა. რო შემოვა ტურისტი და იტყვის რომ გემრიელად მაჭამეს, სუფთა იყო, ტუალეტიც სუფთა იყო, სამზარეულო ყველაფერი, ეს ჩვენი შექება. ეს ჩვენთვისაც სიამაყე იქნება. წარმატებებს გისურვებთ. გისურვებთ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ვართ ქედის რაიონში მახუნცეთში. ჩანჩქერამდე ჯერჯერობით ვერ მივედით, მაგრამ დავათვალიერეთ კაფე მოსე. კლავ მახუნცეთში ვართ, გამოვყევით გზას და აი მოვედით ობიექტთან. დონე პლუსი სწორედ ამ ობიექტზე მოგწერეს მომხმარებლებმა და გთხოვეს რომ გადაგვემოწმებინა, რამდენად სუფთად და კარგად ამზადებენ კერძებს, რომელსაც ხშირად მგზავრები მიირთმევენ. მაშ ასე რესტორანი დონე პლუსი. შემოვედით მოულოდნელად, ნუ რემონტი რა თქმა უნდა კეთდება ყველგან აბსოლუტურად, იმიტომ რომ აქტიურად ემზადებიან სეზონის დასაწყებად. რა თქმა უნდა ტურისტი ისე თუ ასე ცოტა მოდის, აი ამ წუთში გამოაცხეს ხაჭაპური და გავმასპინძლდნენ ტურისტს და ცოტა მომხმარებელი ყავთ, მაგრამ ძირითადი დაწოლა იქნება ალბათ ერთვეში და რამდენად მზად ხართ სეზონისთვის? ამის ყველაფერს მზად ვარ, გვაქვს ყველაფერი ნატურალური, გვაქვს ყველაფერი ხორცი. ყველაფერი ნატურალური ხორცი, ნატურალურია, ბატონო, არანატურალური ხორცი არ არსებობს. ანუ გაუყინავი ნედლი ხორცი. კი ბატონო, კი ბატონო, მისაღებია. ეს არის ქვაბი ხინკლის, ხო? აჰა, სუფთა არის, ანუ ჯერ არ გამოუყენებიათ, აი წყალი სუფთა არის, გამჭირვალი არის, ჯერ ხინკალი არ მოხარშულა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მზადყოფნაში იმისთვის რომ მომხმარებელი რომ შემოვიდეს მიართვან. სწორი ზედაპირია, ისი რეცხვა დეზინფექცია საკმაოდ მარტივია, ფლიანობა შენარჩუნებულია, ჭერი გაკეთებულია, ნუ კედლებიც გაკეთებულია, მაგრამ მაინც ხელშესავლები ვთვლი რომ გარკვეულ ნაწილებში არის და მაცივრებში ძალიან ცოტა პროდუქცია, მაგრამ მაინც დავათვალიეროთ. ასე ყინავთ ხინკალს, ხო? მომხარებელი რომ შემოვიდეს რა სათყოფნაში იყოთ. კი ბატონო. მოდით ხვევითაც ჩავიხედოთ რა არის. მაცივარში მაცივარი გასუფთავებულია, ნახეთ მაცივარი როგორი სუფთაა. აქ არის თევზი მოთავსებული, ანუ თევზი და ხორცი რეალურად ერთ მაცივარში არ უნდა იყოს, იმ შემთხვევაში თუ კი შეხება შეიძლება კონდეს, მაგრამ როდესაც აი ასე არის ცალკე მოთავსებული, ეს არის ძალიან სწორი. ერთადერთი რასაც ვერ ვითახვები და რაც არ არის სწორი, სტიკერები. და სტიკერება არა გაქვთ. აი მე კითხვას გისვამთ, როდინდელია ესე თევზი? გუში გამოგიგზავნეს სოფლიდან. კი ბატონო, მე თქვენი მჯერა ბატონო, თქვენ ნათქვამში ეჭვი არ შემაქვს, მაგრამ რატო უნდა დაგიჯეროთ? ეს არის. ეხა მოდით უკან ჩავაწყოთ და კიდე რა არ მომწოს იმასაც გაჩვენ. სულ გვიძახი ყველა ობიექტზე კონდენსატი. აი ნახეთ. შეხედეთ? აი ამას შეხედეთ, მოდით ახლა აი ამას შეხედეთ. ქვევით არის პროდუქცია, ხო? აი ქვევით ეს ხორცია, ხო, ალბათ. კი ბატონო. ეს არის. ვი არ ამიშოლობა აქვისთვის არის. აი ამ ემე შეხედეთ. შეგინით არა ზემოდან აქვს. ზემოდან ორთქმა. ხო, აი მაინც არასწორია. აი ნახეთ, მაშინ უნდა ამშრალებდეთ აი ამას. აი ეს არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი აქაც ჟონავს, ნახეთ? აი აქ ჩანაჟონი არის. თქვენ ხო ხედავთ ამას? ანუ ეს ყოვლად დაუშვებელია. ეს არის რა? ეს ოსტრი არის გამზადებული. როდის გამზადეთ? ეს წუხი. კი ბატონო, ეს არის? მაგის გუშინ გავაკეთე. რა არის? ფარშია. რისი? ეს ხინკლის. ხინკლის ფარში. ეხა მოდი დავიწყოთ. ჩემ გადაცემებს უყურებთ? რამდენი აქვს ხინკლის ფარში შენახვის ვადა? როდესაც არის შეკმაზული, უკვე მithumetes წყლით გაზავებული. აი მოდით ჩავიხედოთ. ხო, რამდენი აქვს შენახვის ვადა? 3 დღეს კი არა, 6 საათი აქვს ბატონო შენახვის ვადა. როდესაც აი 100 არის გაზავებული. მithumetes ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ, ნუ ჩატოვებთ ნურავითარ შემთხვევაში რკინის ნივთებს. ვერანდა, თუმცა ჩვეულებრივი აივანი არ არის, აი ჩვეულებრივ მიწაზე ვართ. ესე ძალიან უბრალოდ გაკეთებული. ეს რისგან არის გაკეთებული? ახაცა ყუთები იყო და ამისგან დამზადდა შემდეგ მაგიდები და სკამები. თუმცა ძალიან დამტვერილია.
ამასაც ჭირდება გაწმენდა მტვერში. გასაგებია რომ გზა არის და მითუმეტეს რომ გზა არის და მანქანების გამონაბოლქვია აუცილებლად უნდა გაიწმინდოს იმიტომ რომ საკმაოდ მტვერი ადევს და ჩანს კიდევაც. ბუგალოს რო ეძახიან, აი იმის ტიპის რაღაც მსგავსი კაფეა, ღია. ძალიან ძალიან უბრალო, არანაირი ინტერიერი, უბრალო მოგზალებული. შევიდეთ დარბაშიც. აქაც ხის მაგიდები, ხის სკამები. ხედავ ერთჯერად ხელსახოცებს, ეს კარგია და დახურული სამარილე და საპილპილე. ესეც კარგია რომ დახურულია. იატაკი ხვათაშორის სუფთა. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ უბრალო ეს ინტერიერი, აი მოკრძალებული, არაფერი ზედმეტი. ცოტა სიბნელეა, ღამის ბარს და ღამის კლუბს უფრო წააგავს, მაგრამ ნუ ეს არის რაც არის. აი გუცფელაც სახში ესეთი ნაჟური წყალში რო იყოს ხორცი ჩაყრილი, გესიამოვნებათ? არა, ხო ძალიან ცუდი საზიზღარის შესახედავია. ამ დროს მე არ ვამბობ რომ ძველია, მე არ ვამბობ რომ ცუდია, უბრალოდ არასწორად არის გამღვალი, თუმცა ახალიც არ არის, ნახეთ? აი ნახეთ, ახალიც არ არის. ეს караკი როდინდელია? მაგით კუშინდელია. არ არის ეს კუშინდელი караკი, თვითფასო და ეხავე და მიკიცებ. ნახეთ. მეხელი არის. აი, ნახეთ. ეხავე წავა. აი, ნახეთ. ქვევით შეხედეთ. ეს. აი, ეს იყო იქ, იცით რას ნიშნავს? თვითონ კონტეინერში ჩენი არის დაწყებული აქვს გაფუჭება და ამზაღება. თქვენ პროდუქციას გაგიფუჭებთ თვითფასო. ეს ასე არ უნდა გქონდეთ ჩაგდებული არავითარ შემთხვევაში და მითუმეტეს ამ მდგომარეობაში არ უნდა იყოს. აი უყურებ ობიექტს, უყურებ, მაგრამ მაქვს ერთი თხოვნა. აი ეს რეზინი ზუსტად ისევე უნდა იწმინდებოდეს, როგორც ირეცხება მაცივარი. აი ეს მდგომარეობა არ არის მისაღები. ამაში რა არის? ცომი. ეს ცომი როდინდელია? აა ძალიან მჟავე სუნი აქვს. ძალიან მჟავე სუნი აქვს. იმედია ამით არ გამოაცხობთ, მაგრამ სხვა ცომი არ აქვს. ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს არის საპირფარეშო, მე მგონი საწყობად იყენებენ. თურქული ტუალეტი. Ну, მოკლედ. თუ ძალიან გიჭირს, ალბათ შეგიძლია შემოხვიდე. ბუნებრივი ვენტილაცია, აგერ ბატონო პირდაპირ ღია ფანჯარა და ბუნებაში მოდის ნიავი. ყველაფერს ანიავებს, არანაირი ცუდი სუნი აქ არ დადგება. იმიტომ რომ არსებობს ესეთი ვენტილაცია. ახლა მითხრათ, მაყალი ორი მუშაობს და სამწვადე სადა გაქვთ? ხორცი. აბა სადა გაქვთ? ხორცი სადა გაქვთ? ის არის სამწვადე, მარტო ის რაცა გაქვთ? აქ საწყობია. კვერცხი როდინდელია, ნახოთ. კვერცხი პირველი მაისის არის, ამ შემთხვევაში შენახვის ვადა აქვს მინიმუმ 20 დღე. მინიმუმ, იმიტომ რომ ეს არ არის მაცივარში მოთავსებული, 10 გრადუსის ზევით აქვს 20 დღე. ანუ დღეს არის ამ კვერცხის ბოლო დღე ვადა. იმიტომ რომ დღეს 21-ია. დღეს ვარგისიანია, ხვალიდან ამ კვერცხის გამოყენება არ იქნება სწორი. შევეხედოთ აბა რა ხდება ღუმელში. ღუმელშიც არის კუსტარული წესი დამზადებული, მაგრამ ვიცი რომ აქ ძალიან გემრიელი ხაჭაპურები ცხვება. ძალიან ბევრ ადგილას მინახავს ანალოგიური კონსტრუქცია. სრულიად გამოსაყენებელია და არანაირი დარღვევა მასთან მიმართებაში არ არის. ჩემთვის ათვლის წერტილი რაც არის, ეს არის სისუფთავე და არის სუფთა. კედლები არის ცოტა, აი რომ თქვი რომ არის შესაკეთებელი, ზუსტად აი იმას გულისხმობდი რომ ტრევა და ცვენა და ასე შემდეგ არ მიმდინარეობდეს. ძალიან კარგია რომ ზრუნავენ საკუთარ ობიექტზე და ძალიან კარგია რომ სისუფთავეს უფრთხილდებიან. ისევ ბუნებაში ვბრუნდები, გაცილებით უფრო მომწონს ბუნების ხედები ვიდრე ის, რასაც ჩვენ ხელით ვაკეთებთ და ვაშენებთ. და აი ამ შვენიერ ფონზე მინდა გავაკეთო შეჯამება. დღეს გავიარეთ ხელვაჩაური, ჩამოვედით მახუნცეთში, გადავიღეთ რამდენიმე კვების ობიექტი. ძალიან განსხვავებული შთაბეჭდილებები მივიღეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ჩემი აღფრთოვანება გამოვხატო აი ამ ულამაზესი აჭარის ბუნებით.